მოგესალმებით ყველას. Ქსურს საზოგადოებას ვაცნობოთ ჩვენი თავრობის მიერ საერთაშორისო ასპარეზზე გაწეული სამუშაოების შესახებ, რომელიც თანხვედრაშია ჩვენს მიერ გაკეთებულ წევრობაზე განაცხადთან და ჩვენს მიერ შევსებულ კითხვართან მიმართებაში. Პირველ რიგში, როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დღეს ბრძანა, ის თავად არის ჩართული ამ მნიშვნელოვან პროცესში. Მას აქვს ძალიან ხშირი კომუნიკაცია მის კოლეგებთან, როგორც სატელეფონო საუბრების ფორმატში, ისე სხვადასხვა საერთაშორისო ფორუმებზე და ფორმატებში მონაწილეობისას. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ძალიან აქტიურად ხვდება ორმხრივ ფორმატებში მის კოლეგებს. Ასევე მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტრო ძალიან აქტიურად მუშაობთ ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან ორმხრივ ფორმატებში. Ჩვენ მათთან ვსაუბრობთ ყველა იმ მნიშვნელოვან განხორციელებული რეფორმების შესახებ, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ გაატარა და რომლის გატარებასაც გეგმავს. Ძალიან მნიშვნელოვანია და საყურადღებო საქართველომ შეათანხმა ევროკავშირთან ასოცირების დღის წესრიგი. Ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი ჩვენი სახელმძღვანელო მომავალი წლების განმავლობაში, თუ რა ტიპის რეფორმები და რა დინამიკით უნდა განმახორციელოთ. Ამ დოკუმენტში ძალცახად გვინდა აღნიშნოთ, რომ სრულად არის ასახული ყველა ის ვალდებულება გასატარებელი რეფორმების თვალსაზრისით, რომელიც საქართველოს მთავრობამ აიღო, და ეს დოკუმენტი იქნება ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვიხელმძღვანელებთ ჩვენი მომავალი ევროინტეგრაციის პროცესში. Ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ მე თავად ბოლო თვენახევრის განმავლობაში მქონდა 20-მდე შეხვედრა ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებთან. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები იყო. მათთან ჩვენ საუბრობთ იმ მოლოდინებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენს მიერ შესრულებული სამუშაოდან გამომდინარე. საქართველომ მსურს მოსახლეობას უთხრა, რომ საქართველომ პირნათლად შეასრულა ყველა ის ვალდებულებები, მათ შორის კითხვართა მიმართებაში ჩვენ ძალიან დროულად და ეფექტურად მოვახდინეთ ამ დოკუმენტის მომზადება და ევროკავშირისთვის გადაცემა, და ჩვენ უკვე მოლოდინში ვართ დასკვნის, რომელსაც ევროკომისია მოამზადებს, ხოლო შემდგომ საბჭოს გადაეგზავნება საბოლოო პოლიტიკური გადაწყვეტილების მისაღებად. Მოგესალმებით, ბატონო ილია, ტელეკომპანია იმედი საფუბერძე. თქვენ ისაუბრეთ შეხვედრების თაობაზე, ისაუბრა ამის შესახებ პრემიერმაც. Თუ შეგიძლიათ გვითხრათ განწყობები, აი მაგალითად 20 შეხვედრა ახსენეთ, თუ მეტი არა, რაც გამართეთ, როგორი არის განწყობები ევროპაში ჩვენ სტატუსთან დაკავშირებით, რის თქმაც ამ ეტაპზე შეიძლება? Მადლობა. Ზოგადად, როგორც ცნობილია, ევროკავშირში გაფართოებასთან დაკავშირებით ყოველთვის იყო, არის და ალბათ იქნებიან სკეპტიკური ქვეყნები, რომლებსაც აქვთ ზოგადად ევროკავშირის გაფართოებასთან მიმართებაში კონკრეტული ხედვები, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ. შესაბამისად, ჩვენ ამ კუთხითაც ძალიან აქტიურად მუშაობთ შესაბამის სკეპტიკურ ქვეყნებთან, რომ მათ დავანახოთ ის შესაძლებლობები, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ შექმნა ამბიციური დღის წესრიგის რეფორმების დღის წესრიგით, და ის მოლოდინები, რომელიც ჩვენ გვაქვს, და ის მოლოდინები, რომელიც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ჩვენი ევროპულ ხვალინდელ დღეზე. ყველა ჩვენი პარტნიორი, რა თქმა უნდა, აღიარებს იმ შედეგებს, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ ბოლო წლების განმავლობაში ევროინტეგრაციის გზაზე დადო, და ეს პროცესი მომავალში გაგრძელდება. Ჩვენი პარტნიორები ორმხრივ ფორმატებში აღიარებენ საქართველოს ევროპულ პერსპექტივას, და ჩვენ მათთან საუბრობთ, როგორ დავაჩქაროთ ეს პროცესი. Მოგესალმებით, ბატონო ილია, ანაბროლაძე საზოგადოებრივი მაუწყებელი. Სკეპტიკოსი ქვეყნები ახსენეთ თქვენ, და ერთ-ერთი ასეთი სკეპტიკოსი ქვეყნისგან, ავსტრიის კანცლერისგან მოვისმინეთ იმ ხაზის გაგრძელება, რაზეც საუბრობდა საფრანგეთის პრეზიდენტი მაკრონი, რომ ახალი ფორმატი უნდა შეიქმნას, სადაც ევროპის კონტინენტზე იმ სახელმწიფოებს, რომლებსაც აქვს საერთო, ასე ვთქვათ, ინტერესები და ღირებულებები, მოუყრის ერთმაგიდასთან თავს საფრანგეთის პრეზიდენტი. განიხილავს თუ არა საქართველოს ხელისუფლება კიდევ ერთხელ, რომ დავა კონკრეტ
concretot, raime tipis alternativul sirces, alternativul caușirs, șemțulelat eurocaușiris perspective, sim șemțulelat și tu ari câneba candidatii statusul în da caușire, bita de piti, ca da tuatile. Matul. Saprangetis, prezidentis inițiativa, holot, inițiativi și să fim holot isuizitrați, misi canțhate bita nico moțodebuli, amaze meti detalii ararsebops. Mem conda ce îmi spun colegastan, tot dacă nici în șehodra, da, salsahat, ce în sauvridan, ce mizlia, ghitratrom, saprangeti am format arganihilaus, romelimes cu formatis alternativat. Și se va mișca, ce în eurointegrații zgza vicit, rogurnda caviarot, ce în triste srigis, și se va mișca, tumța nevismieri schoa. Ce s-a zleblubat, platforma, tu formati, romelic mukcem, șoen, imis ce s-a zleblubat, srom, davačka rod, șoeni, eurointegrația, sakartvelos mtavroba, am ce mă tauzeba, s-a uciliblat, paralel urejim și gani hilaus, ratkma unda, esunda ikos, heli șem tobi, imis, rasat, șoen, ovul tu urejim și șoeni, eurointegrații, asetkot, hazit, vahurcieli. Didi malu.